Zurab Rtveliashvili, poet, რომელსაც თანამედროვე თაობა ყველაზე ხშირად უსმენს. Ღიაცის ქვეშ, კლუბებში, ლიტერატურულ კაფეებსა და ბიბლიოთეკებშიც კი. Მორიგი პოეტური სერია Zurab Rtveliashvili შესრულებით ამჯერად ეროვნულ ბიბლიოთეკაში ჩაიტვირთა, ახალი ლექსებით და სრული იმპროვიზაციით. Standing in the aisles with itchy feet and fainting smiles, can you feel me? Hey you, don't help them to bury the light. Hey you. Wasabe, tena kamerayu tsiklas, nebubets, nebubela perichalki, elegami shuri. Ya zmushem shuruoch ten vazal kocinaze, nebubetsrom sukhda, arshoti meses nitvada. Ziaranazeb, susim zere shini gampari, kadeki gampari. Hey you, would you help me to carry the stone? Valems Meneli Zurab Rtveliashvilis lekseps akhali formatit miigebs. Musikaluri leksebis natsili uko chatserelia. Fonebi shercheuli. Iragli Charkuyanis da Zaza Marjanishvilis musikaluri gaformebit samamulo poeturi krebuli literaturul territoriebze male gamochindeba. Ari სხვადასხვა ვერსიები სხვადასხვა ლექსებზე, მაგალითად ერთ-ერთი ლექსია რომელიც არის ირაკლი ჩარკვიანის მუსიკის თანხლებით გაკეთებული, ასევე არის ჯაზური ვარიაციები, რომელიც კეთდება ზაზა მარჯანიშვილის ამერიკაში მოღვაწე ჯაზმენის, ჰოლივუდში მოღვაწეობს როგორც მუსიკოსი, წერს ფილმებისთვის მუსიკას და არა მარტო აქვს სოლო კონცერტები და მისი ერთად ვერსიაც არის ჯაზური ჩემ ლექსებზე. იქნება ახალი წიგნი და ეს წარმოდგენილი პრეზენტაცია გაზაფხულის ბოლოს. სერის საღამო სადაც ხერს ჭეშმარიტი პოეზია და ზურაც როგორც ჭეშმარიტი პოეტი პარაშუტს არხსნეს. მაიაკოვსკის პოსტმოდერნული გაგრძელება. ჩვენ ვართ ვარდისფერი ავტობუსის პოეტი. გადაგვიკეთ ორივე ეს. ხუთნი ვართ. არა, ზურაბ რტველიაშვილი. მაგალითად.